მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავხდით Brawl Stars და მეგობრებო, ანუ ერთი ვიდეო დავდე YouTube-ზე, მაგრამ ანუ დავდე იგივე წაშალა რა და მოკლედ დავარგეთ იმ ვიდეოში იდეა და ახლა გეტყვით ანუ რეები მოხდა. გავხსენით ერთი ყუთი. აფერ ესეთი დაგვიგდო რა სკინი აი ამ სკინი სადამოწესული აი ამ ესეთ სკინი. ხო და მერე გავხსენით აი ლეგენდარ და დავაგდე ბეა, მაგრამ ყავდა და რატო წავშლი თავის. კაი, ახლა დავრედოთ. ჩემი ხომ ეს ვაფშე არ მაგრამ იმედია ისმის. ო ბეათი რატო დავიწყე? აუ დამერხა. არა, ბარ ბუზი, ბუზი. შენ არ გამომეკიდა. რატო რაღაცა მამაფექა ჩემ. არ მიყვარს ეს რაღაცები რა. მეგობრებო, და დიდ მადლობას გიხდით, რომ ამიყვანით 200 გამომწერზე. და ახლა 300 გამომწერზე წავიდეთ. ხო. რამდენი კილი გვაქვს? რა 6 ძმა. ფრენკი რებს გვიშვება არ კლავს. ახლა მე ვკვდებით და ვიზე რას ვამბობ. აუ ის რა გიჟია. ვინას მერჩით? კაი. მეგობრებო, ერთი ლაიქი თუ მაინც ექნება ამ ვიდეოს, ხო? ამოცა. ერთი ლაიქი ამ ვიდეოს თუ მაინც ექნება. წავაგიდე და ერთი ლაიქი ამ ვიდეოს თუ ექნება, მაშინ ერთ ჩემ მეგობარს სახელს არ ვიტყვი, ვეთამაშე მაგასთან და თუ ანუ 500 ლაიქი ექნება, მაშინ უკვე ორი მეგობართან ერთი აქ იქნება, ერთი აქ. მეც ჯერ ათამაშობ, ხო? კაი. Where's that? Ella 6 7 6 7 9 6 7. კალაში შედია ყველა 6 7 6 7 მათემატიკის გაკვეთილზე ვაფშე მასწავლებელი 6 მიუმატოთ 7 მე მაყენებ და მეუბნება რამდენი არისო და ბავშვები ლაპარაკობ 6 7 არა და 13-ია. არა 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 რა მომივიდა? მას მე რა ენაზე ვლაპარაკობ, ეგეც დამოვიწყე. ეხლა ხო ქართულად ვლაპარაკობ, წეღან რა იყო ეს ჩინურად ვლაპარაკობ. გამოვყანეთ სუპერი. რა ძმა? თურმე სად იყვნენ ძმა? მე სად ვეცებ და სად მეგობრებო, ხო კაი ბრაულერები მყავს. დამწერთ კომენტარებში და ჩემს საყვარელი ბრაულერი არის სპაიკი. ძალიან მაგრად თამაშობ და ყველა მეუბნება რა მაგრად თამაშობ სპაიკით და სულ სპაიკით თამაშობ და ამ ვითამაშე ყველაზე კარგად და ყველა მაგას რატომ მეუბნებით? აღარ მითხრათ, არ შეიძლება. ხო და ეს ხელი მოგეძლოს და რა უნდა მეთქვა ვაფშე, არც მახსოვს. კაი, არ მაინტერესებს. მეგობრებო, ნახეთ ახლა რედი მყავს. ანუ აქედან ვინც ყველაზე მეტად ვინც გიყვართ, აი ეს ხო იცით ვინც რა, კაი, ეს იცით. აი ეს კინიჯობია სქვიკზე თუ ეს მითხარით. და ეხლა სქვიკით ვითამაშო? აი ხო. მეგობრებო, ეს ვიდეო შეიძლება 10 წუთიანი იყოს და თუ კიდევ 10 წუთიანები გინდა, აი 25 ეგეთები, მაშინ გამოიწერეთ რა მოხდა ძმა. აი არავის მეგობრებო, ბოდიში გიხდით ის მოხდა. არ ვიცი რა მოხდა რა. შეიძლება 5%-ზე და ეგ არის, მაგრამ დამიჯდეს ჩემი ბრალი არა. აი 9 წუთიანი იქნება. აი 5%-ზე. აი ამ ხაზს ვითამაშებ და დავამთავრე მეგობრებო რა. აუ, რანაირად უყურე მამა დამიჯდეს? არა, მეგობრებო, მეგობრებო, ეს ვიდეო შეიძლება ხვალ დაიდოს რა, მოკლედ. არ მეზიზღება ეს ბრაულერი, სულ კვდები. მეხლა დრო არ მეყავს 12-თვის. ო კიდევ კაი, ჩემი დამტენი 1 საათი ძლევს რომ ის დამოხტო სატელეფონო. თორე ახლა უკვე დამიჯდებოდა და დაგვერხეოდა. ეგა მოვიგეთ ეს ხელი, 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 რა ხელი ძმა. ეგა ხელი მოვიგეთ. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს ანუ რას ვამთავრებ, მაგრამ ეს გავხსნათ და გავაძლევთ ერთი ბრაულერი. მაგ ბრაულერს თქვენ დამიწერთ კომენტარებში და მაშინ გავაძლიერებ. ახლა კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის.